შავი ფერი, თავისუფალი სილუეტი და ტყავის მასალისგან დამზადებული სამოსი. ასეთია შემოდგომა ზამთრის სეზონებისთვის მოდური პროგნოზი. თბილისის მოდის კვირაულზე, რომელიც ისტორიის მუზეუმ ქარვასლაში 4 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა, კოლექციები 20-მდე დიზაინერმა წარმოადგინა. ქართველების გარდა კვირაულში მონაწილეობა ორმა უცხოელმა დიზაინერმაც მიიღო, აინურ ტურისბეკმა და ქსენია შნაიდერმა. კვირაულს სტუმრობდნენ მოდის სამყაროში ცნობილი სახეებიც, მათ შორის ამერიკელი დიზაინერი მარკ ბაუერი და მოდის კონსულტანტი ჯანი ფონტანა. ძალიან ბევრი ბაიერი უკვეთავს შემდეგ დიზაინერებს და ქართველი დიზაინერების პოპულარიზაციისთვისაც ხდება ეს ყველაფერი. ავთანდილი შთაგონების წყარო ამჯერად მსახიობი ქალის სახე იყო. მის კოლექციას ლაიტმოტივად ოლეგ ტიმჩენკოს ნახატები, ტარტანის პრინტი და სვაროვსკის კრისტალები გასდევდა. ატელიე მატერიას დიზაინერებმა და თამუნა ინგოროყვამ თავიანთ კოლექციებში მკაცრი, თუმცა სექსუალური სილუეტები წარმოადგინეს. გიორგი შაღაშვილმა ტრადიციულად აქცენტი შავფერსა და უნისექსის სტილზე გააკეთა. ძველი ფოტოდან ავიღე რაც ინსპირაცია და დავწერე ფიქრი იმის შესახებ, რომ ადამიანები, რომლებიც ამ საკუთარი წინაპრების ფოტოებს ყიდიან, უნდა თუ არ უნდა წყვეტავენ კავშირს წარსულთან და საკუთარ წინაპრებთან და ამან გარკვეულ სევდომს მოგვარა. და ვიფიქრე მათ ალბომებზე, სადაც დაცარიელებული ადგილები იყო და ცარიელი ჩარჩოები დარჩენილი და გავფიქრდი, ნუ თუ ეს არის ცხოვრების არსი, რა ჩვენს მე რაც შეგოდეს ალბომში ცარიელი ადგილები. მასალა იყო ხავერდი, ბამბა, ტყავი, გასანფლული ბამბა იყო კიდე, რიკოტაჟი, როგორც სამკერვალო ასევე ხელი ნაცვლად რიკოტაჟები, ჟაკეტები. განსხვავებულ ფორმატში წარმოადგინა ნამუშევრები დიზაინერმა სიმონმა ჩაპელმა. მისი გამოფენა მოდის კვირეულზე დომინანტური მუქი ფერებისა და მასკულინური მოტივების წინააღმდეგ ერთგვარ პროტესტად იქცა. ვერ გეტყვი, რომ აქ არის რაღაცა გაპრიალებული კონცეფცია, რომელზეც ვიჯექი ორი კვირა და ვფიქრობდი. ყველაფერი იყო ინტუიტიური, ნეოსატანისტური თუ ფსევდოსატანისტური ესთეტიკა, რომელიც ძალიან საინტერესო და ძალიან ლამაზია, თავის ქალები, ერქები და ასე შემდეგ, რაც ძალიან მომწონს, არაფერი ამ საწინააღმდეგო არა, მაგრამ ძალიან ბევრი იყო ეს ყველაფერი და თითქოს მოდის სამყაროში კი, ამიტომ საერთოდ აი კულტურულ სივრცეში სითამამე იმისი, რომ გააკეთო რაღაცა ნაზი, ჰაეროვანი, ბავშვური, ნაივური არ არის. და ჩემთვის ეს იყო საინტერესო, რომ ამისკენ წავსულიყავი და პირიქით რაღაცა სინათლეში და ცოტა პრიმიტიულ რაღაცა სიკეთეში დამენახა რაღაცნაირი სიღრმე. ფიქრობდი ბავშვობაზე, ზღაპარზე და გოგრა, კონკია და აი ამ თაიდან წამოვიდა ეს ორნამენტი და თვითონ მანერა, რომლითაც კეთდება, ეს არის ყველაზე პრიმიტიული გლეხური კერვის მეთოდი და მინდოდა, რომ აი ამ ძვირფას ქსოვილებთან ეს კონტრასტიც ყოფილიყო და აი ცოტა ასიმეტრიული, არაზუსტი ნაკერით ყოფილიყო. იყო ეს ყველაფერი მოქარგული და დეკორირებული, რაც უფრო მეტ სიცოცხლეს კი და უფრო მეტ ადამიანურობას მატებს ალბათ ამას. კვირაულის ფარგლებში ბლოგერებისა და დიზაინერებისთვის რამდენიმე მასტერკლასიც მოეწყო. ფოტოფეშენ ბლოგერმა ჯანლუკა სენეზემ კი ფოტოგრაფებს საკუთარი გამოცდილება გაუზიარა. I think it's very important to share our ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია გამოცდილების გაზიარება იმ ადამიანებისთვის, ვინც ეს საქმე არ იცის და სურს აკეთოს. ფოტოგრაფობა ძალიან ძიმე შრომაა, იმიტომ რომ ყველა ჩვენებას უნდა ესწრებოდე ნიუ-იორკიდან პარიზამდე. გარეთ იდგე და უცდიდე ადამიანებს, იმის მიუხედავად თოვს თუ წვიმს. თუ კარგი კადრის დაჭერა გინდა, მათ თან უნდა დაყვებოდე. თბილისის რიგით მერვე მოდის კვირეული 26 აპრილის საღამოს დათუნა სულიკაშვილის ჩვენებით დასრულდა.